საქართველოს გამომცემელთა მსოფლიო ასოციაცია დაჩქარებული ვიზიტით ეწვია. ვიზიტის მიზეზი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ მიღებული გრიფირების ახალი წესია, რომლის უმთავრესი პუნქტები ქართველი გამომცემლებისა და ავტორებისთვის მიუღებელია. პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში მედიის საგანგებო პრესკონფერენცია გაიმართა, სადაც სახელმძღვანელობის სფეროში მიმდინარე პროცესებზე ისაუბრეს. გამომცემელთა მსოფლიო ასოციაცია ქართულ გამომცემლებს უჭერს მხარს და მიაჩნია, რომ ის პროცესები, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს, ძალიან უარყოფითად აისახება ქართულ განათლების სისტემაზე და ჩვენ ველოდებით ინდივიდუალურ შეხვედრას განათლების სამინისტროში. მე დარწმუნებული ვარ და იმით ვიტოვებ, რომ ეს მდგომარეობა, ეს რეანიმაციური მდგომარეობა, რომელიც დღეს ქართულ საგამომცემლო სექტორს აქვს, უახლეს მომავალში რაღაცნაირად დასტაბილურდება და გამოინახება ის კომპრომისები და ის გზები ორივე მხრიდან, რათა საკითხი გადაიჭრას, რაც შეიძლება დროულად და პირველ რიგში არ დაზარალდნენ მოსწავლეები.